და ურეკე რეაქციის ანახავთ, ან თავიდან სხვა რაღაცა უთხარი, რაც არ მოიცონა და არ გაკეთეს, არ გაკეთეს ეს ორი დღეა. ვარ რა ფაზაში ყავს ხმებს. რა სტადი ხარ ბიჭო, ტარზანივით? რა წუნა მზად ხარ? რამდენად მზად ხარ? მე ყველა ფრესის მზად ვარ ფონოს. გინდა განახო რა მაჩუკას? სანაც თო დრას იზა. განახავს რა რა იყო? შემოტრიალე. ცოტა უგაგაცე და ის შემოტრიალე. მიდი ხა. რა ხა? შემოტრიალე მოჩვენე. ან შენი აზრით რა არის? გუშინი. სათამაშოდ. მე რადგან უნდა მარჩვა რომ შეიძლება ვიღაცა გაგიხატავა და წინ შემისახეა, მე რა ვირა სკაი. ბევრი საკ და გამოიცანი ხა ვისი სახეები აქვს? ბევრი თვა გამოიცანი. ვისი სახე შეიძლება კონდეს? რისი? ჩემი სახე არის ხურის ტანის და ფსიქის ფთებით. კაი, მოდი ვარ განახებ შენ ჯანდაბა შენი თავი. აბა. ვალა. აუე გვერდი გვერდ როგორ და მოიცადე არ ვიცი არ მეუბნებია რა მე უფრო ნორმალური ვერ ჩანს რა ეს ისე დაფნახია ესე მაიკადა ცისფერი დროსი ვაი ვინ გამოგა კელვინ კლეინ რეაქციას ითხოვენ რომ ნახავსო აუ მართლა რომ დავიწყო, გინდა ცადო ისე და თუ გეტკინება? არა, არ მეტკინება, მაგრამ არ ცადო. უცოდ ამგონი ფიზიკურად არის იმას შობა. აი კიდე როგორც ფილმებში ეგრე არ არის უცოდ ჭი. დაიჭღაებეთ კიდე. ძალიან მაგრად იჭღანები, ხოჩა. ძალიან მოგიხდა. აი დაიწყე დაიჭღაებეთ. ესე უშვები არა?